პრემიერმა თავის განცხადებაში, რომ ის მნიშვნელოვნად მიიჩნევს ქართული ოცნების, ეს არის ძირითადი პარტია, დამფუძნებელი პარტია კოალიციის, ისევე როგორც რესპუბლიკური პარტია არის დამფუძნებელი პარტია კოალიციის. დღეს ქართული ოცნება, რა თქმა უნდა, არის ძირითადი პარტია, ყველაზე დიდი პარტია კოალიციაში. დღეს რეალობა არის ასეთი, რომ აღმასრულებელი ხელისუფლება არის ორპარტიული, არის ახალი პოლიტიკური რეალობა, როდესაც ახალი ლიდერი ყავს კოალიციას, ახალი ლიდერი ყავს პარტია ქართულ ოცნებას, რომელიც დღეს საუბრობდა პარტიის განახლებაზე. განახლებულ ქართულ ოცნებასთან ჩვენ ვხედავთ სტრატეგიულ თანამშრომლობას, მზად ვართ ამისთვის რესპუბლიკელები და ვიწყებთ ამაზე საუბარს უკვე სამომავლოდ.